კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ბრიტანულ-ქართულ აკადემიაში. წარმოგიდგენთ ვირტუალურ ტურს, რომლის დახმარებითაც აკადემიის მრავალფუნქციურ და თანამედროვე გარემოში იმოგზაურებთ. აკადემიაში შემობიჯებისას პირველ რიგში უსაფრთხოების პუნქტს გაივლით. ჩვენი უსაფრთხოების გუნდის წევრები უწყვეტად ზრუნავენ სასკოლო საზოგადოებისა და კამპუსის დაცულობაზე. სკოლის ტერიტორიაზე ვიზიტორები მხოლოდ საშვებით დაიშვებიან. შენობაში შესვლისას სკოლის ატრიუმში აღმოჩნდებით, სადაც ხშირად ვმართავთ თემატურ ღონისძიებებს, ასამბლეებსა და სხვა მრავალფეროვან აქტივობებს. ატრიუმიდან შეგვიძლია სკოლის შიდა ეზოში გადავინაცვლოთ. აქაურობა დიდი პოპულარობით სარგებლობს ჩვენს მოსწავლეებში. ადმინისტრაციის ოთახი მეორე სართულზეა განლაგებული. სწორედ აქ წყდება სკოლის ყოველდღიურ ცხოვრებასთან დაკავშირებული უმნიშვნელოვანესი საკითხები. კამპუსის მესამე სართულზე საბაზო და საშუალო საფეხურის საკლასო ოთახებია. ამ საფეხურის მოსწავლეებს გაკვეთილები კონკრეტული საგნებისთვის გამოყოფილ სივრცეებში უტარდებათ. ყველა საკლასო ოთახი გამჭვირვალეა, რაც საშუალებას გვაძლევს საგაკვეთილო პროცესს დავაკვირდეთ და მუდმივად გავაუმჯობესოთ. საბუნებისმეტყველო საგნების თანამედროვე ლაბორატორიები აღჭურვილია ექსპერიმენტებისათვის აუცილებელი ყველა საჭირო ინსტრუმენტითა თუ მასალით. ეს აღმოჩენებზე დაფუძნებული სწავლების შესაძლებლობას იძლევა. აქვე განლაგებულია IB სადიპლომო პროგრამის სივრცე. მოძრავი კედლების დახმარებით ნებისმიერ დროს შეგვიძლია ოთახები საკონფერენციო დარბაზად გარდაქმნა. მესამე სართულზე განთავსებულია ბიბლიოთეკა, რომელიც უამრავ საინტერესო გამოცემას აერთიანებს. ეს არაჩვეულებრივი სივრცეა მშვიდად კითხვისთვის ან ჯგუფურ პროექტებზე სამუშაოდ. მოდით ახლა სკოლის კაფეტერიაში შევიხედოთ. ჩვენი კაფეტერია მოსწავლეებს ჯანსაღ და მრავალფეროვან საკვებს თავაზობს, რომელიც აქვე უსაფრთხოების სტანდარტების სრული დაცვით მზადდება. ახლა შეგვიძლია მეორე შენობაში გადავინაცვლოთ, სადაც ვიზუალური და საშემსრულებლო ხელოვნების სივრცეებია განლაგებული. ჩვენი თეატრი ხშირად მასპინძლობს სპექტაკლებსა და მიუზიკლებს. ამ სივრცეს შეხვედრებისა და კონფერენციებისთვისაც ვიყენებთ. ჩვენი მოსწავლეებისთვის ასევე განკუთვნილია თანამედროვე აპარატურით აღჭურვილი ხმის ჩამწერი სტუდია და სივრცე მუსიკის გაკვეთილებისათვის. ამავე შენობაში ინოვაციების ცენტრში უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით მოსწავლეები რობოტიკას, კოდირებას, 3D ბეჭდვას და მომავლისათვის აუცილებელ სხვა უნარებს ეუფლებიან. სპორტი ჩვენი მოსწავლეების ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. ბრიტანულ-ქართული აკადემიის თანამედროვე სპორტული ინფრასტრუქტურა არაერთ მოედანსა და სივრცეს აერთიანებს. მრავალფუნქციურ სპორტულ დარბაზში მოსწავლეებს შეუძლიათ ივარჯიშონ, ერთმანეთს სპორტის სხვადასხვა სახეობაში შეეჯიბრონ ან საცოცი კედელი გამოიყენონ. დარბაზში გათვალისწინებულია გადმოსაშლელი ტრიბუნა 400-ზე მეტი ადამიანისათვის. გარეთ ნახავთ დიდ საფეხბურთო მოედანს, რომელიც ხშირად მასპინძლობს როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო ტურნირებს. აქვე განლაგებულია ქვიშის ფრენბურთის მოედანი, ლურჯი კორტების სივრცე და გარე სავარჯიშო ზონა. მულტიფუნქციურ სპორტულ მოედანს ვიყენებთ როგორც კალათბურთისთვის, ისე ჩოგბურთისა და ფრენბურთისათვის. ღია ცის ქვეშ მოწყობილი გასართობი და დასასვენებელი ზონები თამაშებისათვის განუსაზღვრელ შესაძლებლობებს იძლევა. ბავშვებს ძალიან უყვართ ღია ამფითეატრის სივრცე, სადაც კარგ ამინდში სკოლის ღონისძიებებსაც ვმასპინძლობთ ხოლმე. ჩვენი ვირტუალური ტურის ბოლო წერტილი სპორტკაფეა. მშობლებს შესაძლებლობა აქვთ აქ მკვიდრო გარემოში მოიცადონ, სანამ ბავშვი სასკოლო აქტივობას დაასრულებს. აქვე შესაძლებელია სკოლის ფორმებისა და სხვა ბრენდირებული ნივთების შეძენა. ამით ჩვენი ვირტუალური ტური დასრულდა. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად იმოგზაურეთ ბრიტანულ-ქართულ აკადემიაში.